Арчил Хабадзем დღეს ებრაელებს სინაგოგაში ხანუკას დღესასწაული მიულოცა და იმ რიტუალს დაესწრო, რომელიც ამ დღესასწაულზე ყოველწლიურად ტარდება. ებრაელები ხანუკას დღესასწაულს დეკემბერში აღნიშნავენ, როგორც სინათლის სიბნელეზე გამარჯვების დღეს. ხანუკა 8 დღეს გრძელდება და 9 სანთლიანი მენორის ანთებით აღინიშნება. მორწმუნეები ყოველ ღამეს მენორაზე თითო სანთელს ანთებენ. Адрес Юлоцо, Картуле Брайлес, Матуле Брайлес, Ханука Здаса Саули, Кулита Сулит, Мидео Суло, да и хосе с чеми визити, киде вертхал, Мего Брубис, да, Сиполис, Камум Жамнеба, да, Злери, Уртиетовим, Камкаребис, киде Сатинари Хопилекус.